მინდა გაგასოთ კიდევ ერთი ჩვენი კლინიკის სპეციალისტი, მოგცანდით. მოგესალმები. ბატონი ნოდარ იოსელიანი, ჩვენი კლინიკის სამყვანი პლასტიკური ქირურგი, დიდი პროფესიონალი. ბატონი გია. ძალიან სასიამოვნოა. როგორ მძანდები? მადლობთ კარგად, თავად. გადასარევად, საერთოდ ექიმებს არ ეკითხებიან ხოლმე, როგორ ახარო, იმიტომ რომ ყველას ილუზია აქვს, რომ არ უნდა კითხოთ და სულ კარგად არიათ. ძალიან კარგი. მომიყევით მაყურებელს, რომ შთაბეჭდილება შეექმნას, რას აკეთებს პლასტიკური ქირურგი. კერძოდ, მე 15 წლის განმავლობაში მუშაობ პლასტიკურ ქირურგიაში, აკეთებ თითქმის ყველა პლასტიკურ ოპერაციებს, მუშაობ თბილისში კლინიკა ტოტალ შამში. მე მგონია, რომ პლასტიკური ქირურგები არიან მხატვრები. არ ხატავთ? ბატონი ნოდარი ხატავს მკერდს, აი ეს ლამაზად აკეთებს. დახუჭილით ვარ. დასავლეთ, მართლა. ხატვით ნაკლებად, მაგრამ მიყვარს ძერწვა უფრო. ძალიან კარგი. არის შესაძლებელი რომ დავესრო ოპერაციას? ბატონმაც არა, შეიძლება. ავიღებთ თანხმობას პაციენტისგან და დიდი სიამოვნებით. დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს. გაიხარეთ წარმატებები თქვენ. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. ახონდეს.